დღეს ახალგაზრდათან ერთად ვისაუბრეთ ქალაქისა თუ რეგიონის სტრატეგიული განვითარების აუცილებლობაზე, მის შემადგენლობაზე, თუ რა უნდა იქნას გათვალისწინებული, ვიბრძელეთ ცალკეულ საკითხებზე. ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში საინტერესო შეხვედრა გამოვიდა, იმიტომ რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, კომპეტენტურად მსჯელობდნენ ახალგაზრდები ცალკეულ საკითხებზე, მე ჩემი მოსაზრებები გავაცამი და საბოლოო ჯამში იმედი მაქვს, რომ ის რასაც ისინი აპირებენ, რომ იმუშაონ ამ საკითხზე, იქნება პროდუქტიული და საბოლოო ჯამში საკმაოდ საინტერესო დოკუმენტს მივიღებთ მათგან. დღეს ჩვენ ღიად ვითმართველობაში შევხვდით პაატა კლდიაშვილს, საუბარი გქონდა ქალაქის განვითარების ალტერნატიულ დოკუმენტზე. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო. მოგცამით თითებები თუ როგორ უნდა ავაგოთ დოკუმენტის სტრუქტურა, ასევე ვისაუბრეთ დარგებზე, რომლითაც შეიძლება განვითარდეს ქუთაისი, ჩვენი ქალაქი და რეგიონები. მოკლედ საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა გამოდგა, მითითებებს გავითვალისწინებთ და წარმატებას უსურვებ როგორც ქუთაისს, ასევე ჩვენს.